მოგესალმებით, მე ვარ ხათერინე თავის ორქიდეებთან ერთად და ჩვენ კვლავ ხვდებით YouTube-ზე და კვლავ საუბრობთ ორქიდეების შესახებ. თემა, რომელიც ფაქტიურად ამოუწურავია. და დღეს მინდა ესეთი რამ შემოგთავაზოთ, ანუ განვიხილოთ შემთხვევები, თუ როგორ ცდილობენ ჩვენი ორქიდეები ჩვენი ნერვული სისტემის, ესე რომ ვთქვათ, გამყარება გაჯანსაღებას და როგორც დიან ჩვენს ნებისყოფას. მაშ, ასე დღევანდელი თემა ეხება ორქიდეების მოსვენების პერიოდს. პერიოდს, რომელიც მე მგონი არც ერთ ორქიდეომანს არ უყვარს სინამდვილეში. და სანამ უშუალოდ მოსვენების პერიოდის აღწერაზე და განხილვაზე გადავიდოდეთ, ალბათ უპრიანი იქნება ზოგადად ორქიდეების სხვადასხვა ფაზებსა და პერიოდებზე ვისაუბროთ და მინდა ვთქვა, რომ თურმე ბუნებაში იმისათვის, რომ ორქიდეამ მიაღწიოს ზრდასრულობის მდგომარეობას და დაიწყოს ყვავილობა, საშუალოდ სჭირდება 5-6 წელიწადი. რა გითხრათ და წარმოებლების სათფურებში არა მგონია, რომ 5-6 წელიწადი ელოდებიან ორქიდეების გაფურჩქნას, არსებობს სხვადასხვა საშუალებები, რომლებიც აჩქარებენ ორქიდეების ზრდა განვითარებას და შემდეგ ყვავილობას. ასევე ეს საშუალებები იქნება ეს დანამატები, სასუქები თუ სხვადასხვა ქიმიური პრეპარატები, უზრუნველყოფენ იმას, რომ ორქიდეამ გაუძლოს ტრანსპორტირების საკმაოდ მომქანცველ და რთულ პერიოდს. ასე რომ, ახლა მე როდესაც თემას განვიხილავ, ჩვენ უბრალოდ ვისაუბრებთ არა ორქიდეის განვითარების ფაზებზე ბუნებაში, არამედ ზოგადად მიმოვიხილავთ, თუ როგორ ხდება ორქიდეების კულტივაცია სხვადასხვა ფაბრიკებში. ვიდეოები ალბათ თქვენს გინახიათ, აქ დეტალებზე არ გავჩერდები, უბრალოდ ვიტყვი, რომ ზოგადად მცენარის არსებობაში არსებობს სამი ძირითადი ფაზა. ეს არის ჩითილობის ფაზა, როდესაც თესლიდან აღმოცენდება მცენარე, შემდეგ უკვე ზრდასრულობის ფაზა, როდესაც ხდება უკვე განვითარება, ყვავილების შემთხვევაში ყვავილობა, ხელბოსნაულის შემთხვევაში ნაყოფის გამოღება და ესე რომ ვთქვათ დასრულების, დამასრულებელი, დამამთავრებელი ფაზა, როდესაც მცენარე იღუპება. ჩვენ ახლა, რა თქმა უნდა, მცენარის დაღუპვაზე არ გვინდა საუბარი. გვინდა უბრალოდ აი შუა ფაზას მიუძღვნა დაუთმოთ ჩვენი დრო. ანუ განვითარების შუა ფაზას. რაც შეეხება დაწყებით ფაზას, ორქიდეების ჩითილობის ფაზა. ორქიდეა ძირითადად ორი სახით მრავლდება. ერთი არის შვილიკოების გამოყვანა ღეროზე. მე ხა თქვენ გიჩვენებთ საორიენტაციო ჩემს შვილიკოს, საორიენტაციო, იმიტომ რომ შეიძლება ეს აღმოჩნდეს ყვავილოვანი ღერო. მე უბრალოდ არაფერი არ მიქნია ამ ჩემი ორქიდეისათვის, ეს მისი ბუნებრივი გადაწყვეტილება და დავშვათ, რომ ეს არის მისი შვილიკო. აი ამ პატარის გაზრდაში ორქიდეა საკმაოდ დიდ დროს დახარჯავს და საშუალოდ სჭირდება ფაბრიკის ქიმიური, ორგანული თუ არაორგანული პრეპარატების დახმარებით დაახლოებით 11 თვე. ალბათ უფრო სწორად რომ ვთქვათ, მინიმუმ 11 თვე. რაც შეეხება თესლიდან გამოყვანას და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ვიდეო დამტვერის შესახებ ჩემს არხზე, თესლიდან გამოყვანის შემთხვევაში თესლიდან აღმოცენებას ჭირდება სულ ცოტა 2 კვირა, ხოლო იმისათვის, რომ მე ეს რაღაც დაემგვანოს მცენარეს და მივიდეს თუნდაც აი ამ კონდიციამდე, დაახლოებით თვე ნახევარი. ანუ ესე რომ ვთქვათ, რომ იმისათვის, რომ ორქიდეა დაემგვანოს ორქიდეას და შვილიკო გაიზარდოს, ესე რომ ვთქვათ, ახალგაზრდა მცენარემდე ჩვენ გვჭირდება 11 თვე. ეს არის ჩემი ყვითელი ორქიდეის სათესლე პარკი, ჩემს მიერ გამოყვანილი და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ვიდეო, თუ როგორ დამტვერვე ჩემი ორქიდეები. ეს არის ყვითელი ერთ-ერთი მათგანი, აი ამ კონდიციამდე მივიდა და ეხლა გაჩვენებთ ნაპრალს და ამ ნაპრალში ჩანს თეთრი მტვერი. ეს არის ორქიდეის თესლი. აი მეგობრებო, აი ასეთი თეთრი მტვერიდან აბსოლუტურად მომზადებულ სტერილურ გარემოში გამოყავთ პატარა ჩითილები და დაახლოებით აი ამ კონდიციამდე რომ მივიდეს, როგორც თქვი, სჭირდება 11 თვე. ეს დენდრობიუმია,
მაგრამ ფალენოფსისიც პატარა დაახლოებით აია ასეთ კონდიციაში არის ხოლმე. მაგრამ მეგობრებო, ეს ჯერ კიდევ არ არის დასრული მცენარე. ორქიდეის პირველი ფაზა, რომელიც ვთქვით, რომ გრძელდება, ალბათ უფრო სწორია ვთქვათ, მინიმუმ 11 თვე, დასრულებულად ითვლება საორიენტაციოდ მაშინ, როდესაც შვილიკოს აქვს 3 ფოთოლი და 3 ფესვი. ანუ მცენარე შედგა და შემდეგ უკვე გადადის მეორე ფაზაში და ეს არის უკვე ზრდის და განვითარების ფაზა. ზრდისა და განვითარების ფაზა, უკვე დასრულობის ფაზა იწყება მაშინ, როდესაც ორქიდეას აქვს 3 ფოთოლი, ესე საშუალო ზომის და 3 ფესვი. ზუსტად ამ დროს ტორფის ჭიქები და რომელშიც გამოყავთ ესეთი რომ ვთქვათ ჩითილები, გადააქვთ ორქიდეები აი ესეთ ქოთანში და თქვენ ძალიან ბევრს გინახიათ, როდესაც ვრგავთ ხოლმე ჩვენ ორქიდეას ძირში აქვს ტორფის პატარა ჭიქა. ამ ტორფის ჭიქაში ხდება ჩითილების გაზრდა, ესე რომ ვთქვათ 11 თვის მანძილზე დაახლოებით, შემდეგ უკვე გადააქვთ ქოთანში, ისე რომ ამ ტორფის ჭიქას არაშორებენ. აი მეორე უკვე ორქიდეა, როდესაც აქვს დიდი განვითარებული ფოთლები, იწყებს საყვავილო ღენოს გამოტანას. ძალიან რთულია ხოლმე ორქიდეის ასაკის დადგენა, მაგრამ ჩვენ როდესაც ვიძენთ, თუ მაგალითად ორქიდეას აქვს უკვე მოჭრილი საყვავილო ღეროები, აი ამას მაგალითად ხა ჯერ არ აქვს მოჭრილი საყვავილო ღერო, თუმცა სხვა ორქიდეებს აქვთ, აი ეხლა დაბლა ჩამოვალ ჩემს ერთ-ერთ ორქიდეასთან, ამ ორქიდეას აქვს მოჭრილი საყვავილი ღერო, აგერ შიგნით ჩანს. ეს იმას ნიშნავს, რომ ორქიდეა მინიმუმ 1 წლის მაინც არის. არ ვიცი, როგორ აკეთებენ ხოლმე მწარმოებლები, მაგრამ გონია, რომ ხანდახან უკვე ესეთ ზრდასრულ ორქიდეას ყიდიან და არა ახალგაზრდას, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. თუ ორქიდეა ზრდასრულია და კარგ მდგომარეობაშია, რა თქმა უნდა, ეს პირიქით კარგიც არის. ანუ შემდეგი ფაზა უკვე ზრდასრულობის ფაზა, იწყება ორქიდეის ყვავილობით, გამოაქვს საყვავილე ღერო, რომელსაც დაახლოებით ესე 2 თვიან დომებს, შემდეგ იწყებს ყვავილობას და ყვავილობას უნდება სხვადასხვა პერიოდი, დამოკიდებულია ჯიშზე, გამოყვანის ესე რომ ვთქვათ სტილზე, იმ წარმოებელზე, სადაც ეს ორქიდეა გამოყავთ. მინიმუმ ესე რომ ვთქვათ 2 თვიდან შეიძლება ორქიდეა მიყვავილოს, 8 თვემდეც კი. რაც შეეხება ყვავილობის პერიოდს, ძალიან არის დამოკიდებული იმ გარემოზე, რა გარემოშიც მცენარე ხვდება. აქ არის კომპლექსური თემა: განათება, ტენიანობა, მორწყვის რეჟიმი, კვების რეჟიმი, ყველაფერი, ყველაფერი, ყველაფერი და შემდეგ ორქიდეა იწყებს დაყვავილებას. რაც შეეხება დაყვავილების შემდეგ, ორი მნიშვნელოვანი რამ არის ხოლმე გასაკეთებელი და პირველი ეს არის ჩვენი გადაწყვეტილება, თუ როგორ უნდა მოვექცეთ საყვავილე ღეროს. ორქიდეა ყვავილები დაყარა და რიგ შემთხვევაში ღეროს იტოვებს და აყვითლებს, რიგ შემთხვევაში ღეროს არ აყვითლებს. ამის შესახებ მე ცალკე ვიდეო მაქვს გადაღებული, იმიტომ რომ თითოეული ყვავილის შემთხვევაში სხვადასხვა გადაწყვეტილება მისაღები. აი აქ მაგალითად გადავჭრი და რაღაც გამოაქვს, ჩემი იმედით ეს არის შვილიკო. ამ შემთხვევაში არაფერიც არ გამოაქვს და არის ორქიდეები, რომელსაც ძირში გადავაჭერი საყვავილე ღერო. ნახეთ ვიდეო, რომლის შესახებ ინფორმაცია ზედა მარჯვენა კუთხეში ახლა გამოჩნდება და თქვენ ნახავთ, თუ როგორ ჯობია მოვექცეთ ორქიდეის დაყვავილებულ ღეროს ცალკეულ შემთხვევებში. და აი, როდესაც უკვე ორქიდეა დაიყვავილებს, დგება ორქიდეომანებისათვის უსაზიზღრესი პერიოდი, ეს არის ორქიდეის მოსვენების პერიოდი. მეგობრებო, ჩვენ ვთქვით, რომ მცენარეს განვითარების 3 ფაზა აქვს: ჩითილობის ფაზა, შემდეგ უკვე ზრდაგანვითარების ფაზა და უკვე კვდომის ფაზა. ჩვენ ახლა ვიწყებთ საუბარს ზრდაგანვითარების ფაზაზე, ანუ დათესვიდან და ამოსვლიდან, ესე რომ ვთქვათ, 11 თვის შემდეგ. აი ეს შუა ფაზა ორქიდეებისათვის თავისთავად შუა ნაწილი, ესე რომ ვთქვათ, თავისთავად 3 ფაზად იყოფა. არის ყვავილობის პერიოდი, არის მოსვენების პერიოდი და არის აქტიური ზრდის პერიოდი. აი ეს შუათანა ფაზა, მცენარის განვითარების ფაზა,
ციკლური ხასიათისა. თუ ყველაფერი ჯამთელად აქვს ორქიდეას, ყვავის ისვენებს აქტიურად იზრდება, ყვავის ისვენებს აქტიურად იზრდება და ასე შემდეგ. აი ამ ფაზაზე არის დამოკიდებული ორქიდეის შემდგომი ყვავილობის ინტენსივობა, სიხშირე და ასევე ის დაუდგება თუ არა ორქიდეას თავისი სიცოცხლის დასრულების ფაზა. მაშ ასე, მცენარემ დაიყვავილა, ყვავილები დასცვიდა და იწყება ორქიდეომანებისათვის საზღარი პერიოდი, ორქიდეის მოსვენების ფაზა. მოსვენების ფაზა, ასე რომ ვთქვათ, პირველი, რასაც ამ დროს ვაკეთებთ, ეს არის საყვავილო ღეროს რაღაცნაირად, რაღაც გადაწყვეტილებას ვღებულობთ და ან ვაჭრით, ან ვტოვებთ. და შემდეგი, რაც არის ხოლმე, აი ორქიდეა თითქოს გაითიშა, აბსოლუტურად არანაირი სიცოცხლის ნიშანწყალი არ არის და იწყებს დასვენებას. დასვენების ფაზა შეიძლება გაგრძელდეს 2 კვირიდან 2 წლამდე მაინც. ანუ მოსვენების ფაზაში ორქიდეას ასე ვთქვათ, სიცოცხლის ნიშანწყლები არ აქვს და ეს არის განსაკუთრებული პერიოდი, როდესაც მას სჭირდება განსაკუთრებული მოვლა. ეთეთ პირველი უკვე ახსენე საყვავილო ღეროს ვუვლით და მეორეს აუცილებელი თემაა, მეგობრებო, ეს არის ორქიდეის გადარგვა. როდესაც მე ვსაუბრობ ხოლმე ახალი შენაძენი ორქიდეის გადარგვა არ გადარგვაზე, მაშინ ცალსახა დამოკიდებულება ჩემს ვიდეოებში არ ჩანს. ვამბობ, რომ გააჩნია რა მდგომარეობა აქ მცენარეს, გააჩნია რა მდგომარეობა აქ მცენარეს. მაგრამ როდესაც საუბარია უკვე დაყვავილების შემდეგ მოსვენების ფაზაზე და ჩვენ თუ არ გადაგვირგავს მცენარე, მაშინ ეს უკვე არის კატეგორიული, ესე რომ ვთქვათ, რეკომენდაცია, მცენარე აუცილებლად უნდა გადაერგას. თუ მცენარე მანამდე გადარგული იყო, რა თქმა უნდა, უკვე ეს თემა დასრულებულია, მაგრამ თუ მცენარე გადარგული არ არის, აუცილებლად უნდა გადავრგათ და აუცილებლად უნდა მოვაშოროთ აი საჩითილე ტორფის ქოთანი, იმიტომ რომ აი ეს ტორფის ქოთანი, რომელმაც თავის დროზე ძალიან დიდი მნიშვნელობა ითამაშა ორქიდეის ზრდა განვითარებაში, შემდეგ არის ხოლმე ორქიდეის გაფუჭების ძირითადი მიზეზი. ტორფი ფუჭდება სხვადასხვა ზემოქმედების გამო, ამიტომ მას შემდეგ, რაც ყვავილებს დაყრის, ღეროს მოვუვლით, უნდა გადავრგათ თუ არ არის გადარგული. ღეროს მოჭრისა და არ მოჭრის თემა და გადარგვის თემა ჩვენ შეიძლება ერთჯერადად გადავწყვიტოთ, ერთი პროცესი იყოს, მაგრამ მეგობრებო, ეს არის თითქმის კატეგორიული მოთხოვნა. თუ არ არის ორქიდეა გადარგული, აუცილებლად გადავრგათ. რაში გადავრგათ? ნახოთ, სასურველია ახალ ქერქში, ახალ გრუნტში. გრუნტის მომზადების შესახებ ცალკე ვიდეოს ჩაწერას ვაპირებ. ამიტომ გამოიწერეთ ჩემი არხი, ქვედა მარჯვენა კუთხეში ნახავთ სიტყვა subscribe, ეს არის ჩემი არხის გამოწერა, დააჭირეთ ზარს და თქვენ მიიღებთ ავტომატურად ინფორმაციას ახალი ვიდეოს შესახებ. ამიტომ თუ არ გინდათ გამოტოვოთ როგორ მზადდება ორქიდეის გრუნტი, გამოიწერეთ ჩემი არხი. მაშ ასე, ვრგავთ, სასურველია ახალ გრუნტში. როდი შეიძლება გრუნტის დატოვება? როგორ შეიძლება გრუნტის დატოვება? ანუ ვამოწმებთ, არ უნდა ისრისებოდეს ხელში, არ უნდა იყოს დამპალი, არ უნდა ჰქონდეს თავისებური სუნი, აქვს თავისებური სუნი, აი ობის მომწარო სუნი, არ უნდა ჰქონდეს სპორები, მოკლედ არ უნდა იყოს გაფუჭებული. მაგრამ ვინაიდან გაფუჭების ალბათობა ძალიან მაღალია, ჩვენ ვცდილობთ, რომ ორქიდეა გადავიტანოთ ახალ გრუნტში და გრუნტის შესახებ ვიდეო შემდეგში. მეგობრებო, ჩვენ შეიძლება გვეზიზღება ორქიდეის მოსვენების პერიოდი, იმიტომ რომ ფაქტურად მცენარე უსიცოცხლოდ დგას, მაგრამ ეს არის მცენარისათვის აუცილებელი ფაზა. ანუ რას ვაკეთებთ? გადაგვაქ აუცილებლად, თუ არ გადაგვიტანია ორქიდეა, გადაგვაქ ან ჩვეულებრივ სისტემაში, ან დახურულ სისტემაში და პირველი 3 დღე არ ვწყავთ და შემდეგ უკვე ვიწყებთ მოვლის აქტიურ, ჩვენს აქტიურ ჩართულობას. ძალიან მნიშვნელოვანია ორქიდეის მოვლა მოსვენების ფაზაში. ანუ გადატანინა 3 დღის შემდეგ არ ვწყავთ. ერთ კვირაში შეიძლება მოვწყავთ ჩაძირვის მეთოდით. ეს დამოკიდებულია აუცილებლად იმაზე, თუ წელიწადის რომელ დროში გადაგვაქვს. თუ ცხელი პერიოდია ერთ კვირაში, თუ არ არის ცხელი პერიოდი, მაშინ სასურველია 2 კვირაში ჩაძირვის მეთოდით ვწყავთ და შემდეგ, რაც უკვე გადაევლის ადაპტაციის პერიოდი, ჩვენ ვიწყებთ უკვე
ორქიდეის გამოკვებას სასუქებით ან კვებავებით. ეს არის ერთ-ერთი საკმაოდ მტკივნეული და საკმაოდ პრობლემატური თემა, ორქიდეის გამოკვება სასუქებით. მეგობრებო, ჩვენ ვიცით, რომ ყვავილობის დროს სასუქების მოხმარება რეკომენდირებული არ არის, ხოლო რაც შეეხება მოსვენების პერიოდში, აი აქ უკვე უნდა დავიწყოთ მოქმედება და ფაქტიურად მოგვიწევს ჩვენი მცენარის თვალთვალი. როდესაც მოსვენებულია, ეს შეიძლება გაგრძელდეს ორი კვირიდან, მოსვენებულს გულისხმობ, როდესაც არავითარი ნიშანწყალი არ აქვს, ორი კვირიდან ორ თვემდე ჩვენ უბრალოდ ვრწყავთ, ხოლო შემდეგ უკვე ორქიდეა გადადის თავისი ზრდის აქტიურ ფაზაში და ამისი თვალსაჩინო ნიშანი არის ხოლმე ფოთოლი. აი აქ, აგერ ფოკუსი გასწორდა, თქვენ ახლა ხედავთ პატარა ფოთოლს, ანუ ეს ორქიდეა ახლა იწყებს აქტიურ ფაზაში გადასვლას. ეს უკვე გადასულია, კარგად გზაშია. აი ეს ორქიდეაც, ამ ორქიდეას ჯერ ისევ ძინავს, იმიტომ რომ მე ვერ ვხედავ თუ აპირებს. მე მგონი ესეც აპირებს ფოთლის გამოტანას. ანუ ჩემი ამოცანა, ჩემი გოგოები გადავიდნენ მოსვენების პერიოდიდან აქტიური ზრდის პერიოდში, ანუ ეხლა უკვე უნდა დაიწყონ წესით საყვავილო ღეროს ფორმირება. ეს არის პერიოდი, როდესაც ჩვენ ვიწყებთ ჩვენი ყვავილების გამოკვებას სასუქებით. სასუქები, საინტერესო თემა. ეს ცალკე ვიდეოს თემაა, ჩვენ ახლა უბრალოდ მოსვენების პერიოდზე ვსაუბრობთ, ამიტომ თუ გინდათ, რომ არ გამოტოვოთ ინფორმაცია სასუქების შესახებ, ისე და ისევ, რა ვიცი, გირჩევთ, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ წითლა ციტყვა subscribe დააჭირეთ და თქვენ გამოიწერთ ასე ჩემს არხს. და ვიწყებთ ორქიდეების გამოკვებას სასუქებით. სასუქებთან განსაკუთრებული სიფრთხილებ მართებს, იმიტომ რომ სასუქები ეს არის ჩვენი მცენარის პროგრამირება მომავისათვის. მე შვილიკო გაჩვენეთ, ან შვილიკონ საყვავილე ღერო, აგერ ბატონო, ამ ორქიდეას აქტიური ზრდის პერიოდი უბრალოდ ოდნავ ადრე დაუდგა ვიდრე სხვა ორქიდეებს და კიდევაც ჩანს. ანუ ჩემი ამოცანა არის სწორად შევარჩიო ჩემი ორქიდეისათვის სასუქი, რომ შემდეგ დაიწყოს უკვე ყვავილობა. ანუ ჩემი გოგოების ორქიდეების უმეტესობა მკვდარი მოსვენების პერიოდიდან გადავიდა აქტიური ზრდის ფაზაში და ეს იმას ნიშნავს. ხათუნა იწყებ სასუქის შერჩევას. ანუ მეგობრებო, აქტიური ზრდის ფაზა, ეს არის ჩვენთვის სიფხიზლის ფაზა და ჩვენ იწყებ ჩვენი გოგოების დახმარებას სხვადასხვა მკვებავებით თუ სასუქებით. და შემდეგ უკვე დგება ნანატრი მოსვენების ფაზიდან. მკვდარი ფაზიდან აქტიურ ფაზაში გადასვლის შემდეგ დგება ნანატრი ფაზა. ეს არის საყვავილე ღეროს გამოტანის ფაზა. მე ხლავ ვცდილობ გაჩვენოთ ჩემი გოგოს. უბრალოდ არ გამომივა, რომ გაჩვენოთ თუ როგორ გამოაქვს ერთ-ერთ ჩემ ორქიდეას საყვავილე ღერო. მე მგონი მიუდექი. აი ხლა თქვენ ნახეთ, აგერ აქ კუთხეში არის პატარა-პატარა წამონაზარდი. მე ვფიქრობ 70% რომ ეს არის საყვავილე ღერო, იმიტომ რომ ფოთლის ძირიდან გამოდის. თუმცა შეიძლება იყოს ფესვი, მაგრამ რატომღაც მგონია რომ ეს არის საყვავილე. ასე რომ ჩემი გოგოები უკვე ზოგიერთი აქტიური ზრდის ფაზიდან გადადის ნელ-ნელა ყვავილობის ფაზაში, ზოგს აქტიური ზრდის ფაზა აქვს. ჩვენს მოვლაზეა დამოკიდებული, აი ორქიდეების შუა პერიოდის დასრულობისა და ყვავილობის პერიოდი როგორ განვითარდება. ანუ როგორ მოახდეთ მის კვებას, როგორ მოახდეთ მის მორწყვას. რა შეიძლება ვამბობ, რომ უნდა შევაშველოთ, სასურველია შევაშველოთ ასე თუ სხვადასხვა სახის ორგანული, არაორგანული, ბუნებრივი, ქიმიური საშუალებები, როდესაც ორქიდეა მოსვენების ფაზიდან, აი მაგალითად ეს, მოსვენების ფაზიდან გადადის აქტიური ზრდის ფაზაში, აგერ მისი პატარა ფოთოლი. ამ დროს ჩვენ კვებავთ ზომიერად, თვეში ერთხელ, ორჯერ,
ვიცავთ პროპორციებს, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენი ზედმეტი მოწადინებით მცენარე დავიღოთ კიდეც. ანუ ჩვენზეა დამოკიდებული აი ეს შუა პერიოდი, ყვავილობა, მოსვენება, აქტიური ზრდის ფაზა, ყვავილობა, მოსვენება, აქტიური ზრდის ფაზა და ასე შემდეგ და რაც მთავარია, ყვავილობა რამდენჯერადი ექნება ჩვენს გოგოებს, რომ არ გადავიყვანოთ ნეფსი თუ ნებლიეთ მცენარის ესე როგორც სიცოცხლის ბოლო დამასრულებელ ეტაპზე. ერთიანი რეცეპტი, როგორც ყოველთვის ვამბობ, არ არსებობს, უბრალოდ ორქიდეები რაღაცნაირად თვითონ გვესაუბრებიან ხოლმე. რაც შეეხება მორწყვას, მორწყვა ვიცავთ მორწყვის პირობებს. როდესაც ორქიდეა დაიყვავილებს, არავითარ შემთხვევაში არ უნდა გავზარდოთ მორწყვის ინტენსიურობა და ჯერადობა. ხშირი მორწყვა სულაც არნიშნავს იმას, რომ ორქიდეა მალე აყვავდება, პირიქით ხშირი მორწყვა ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ორქიდეა მალე დაიღუპება. ეს მინდოდა მეთქვა, ეგრეთ წოდებულ შუა მცენარის განვითარების შუა პერიოდზე, რომელიც ორქიდეების შემთხვევაში სამ ნაწილად, სამ ფაზად გინდა ეტაპად იყოფა: ყვავილობა, მოსვენება, აქტიური ზრდა. ყვავილობა ვიცით, რითი სრულდება, არის ყვავილობის დაცვენა. ყვავილების დაცვენის შემდეგ საყვავილე ღეროსთან დაკავშირებით ღებულობთ მისაღებ გადაწყვეტილებას და თუ ყვავილი მცენარე გადარგული არ არის, აუცილებლად გადაგვაქ ახალ გრუნტში და აქტიური ზრდის ფაზის დაწყების შემდეგ ვიწყებთ ორქიდეების გამოკვებას. რაც შეეხება მორწყვას, მორწყვასთან ზომიერად და ფრთხილად, როგორც ყოველთვის ფრთხილად. ეს მინდოდა მეთქვა ჩემო მეგობრებო. კარგი იქნება თუ თქვენს გამოცდილებას გამიზიარებთ, შეიძლება რაღაც გამომჩა ჩემს ამ ვიდეოში, ან პირიქით ზედმეტი რეკომენდაცია მოგეცით. გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება არ და გაუწიოთ ჩემი არხის გამოწერა და როგორც ყოველთვის ვამბობ ხოლმე, ერთმანეთით სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი. რაც შეეხება ვიდეოს სასუქების შესახებ და ვიდეოს გრუნტის მომზადების შესახებ, ყველაფერი წინ გვაქვს. დროებით.